გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგზობთ. ჰოსნი მუბარაქის 30-წლიანი მმართველობის შემდეგ ეგვიპტის პირველი დემოკრატიული გზით არჩეული პრეზიდენტი მოჰამედ მორსი გახდა. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ოფიციალური შედეგები რამდენიმე საათის წინ გამოაცხადა. შედეგების გამოქვეყნებამდე პრეზიდენტობის ორივე კანდიდატი თავს გამარჯვებულად აცხადებდა. ეგვიპტის საპრეზიდენტო არჩევნებში ისლამური მოძრაობის ძმები მუსლიმანების კანდიდატმა მოჰამედ მორსიმ გაიმარჯვა. მორსიმ მეტოქე აჰმედ შაფიკი, რომელიც მუბარაქის ყოფილი მთავრობის წევრია, უმნიშვნელო სხვაობით დაამარცხა. ორ კანდიდატ შორის ხმები შემდეგნაირად გადანაწილდა. აჰმედ შაფიკმა ამომრჩეველთა ხმების 48.7% მიიღო, მოჰამედ მორსიმ კი 51.3%. შედეგების გამოცხადებას დარბაზში ოვაცია მოჰყვა. რამდენიმე ჟურნალისტმა ემოცია ვერ დამალა. გამარჯვების სიხარულით გამოწვეულმა ემოციებმა იფეთქა ტაჰრირის მოედანზეც, სადაც მოჰამედ მორსის ათასობით მხარდამჭერი შედეგების გამოცხადებას ტელევიზიის პირდაპირ ეთერში უყურებდა. მოჰამედ მორსი ეგვიპტის ისტორიაში ხალხის მიერ არჩეული პირველი პრეზიდენტია. მჯერა, რომ მისი გაპრეზიდენტებით ქვეყანაში აღმავლობის პროცესი დაიწყება. ამით ჰოსნი მუბარაქის მმართველობას წერტილი საბოლოოდ დაესვა. ეგვიპტის ახლადარჩეულმა პრეზიდენტმა შედეგების გამოცხადებისთანავე განცხადება გააკეთა. ზურს დიდი მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც ქვეყნის ისტორიულ მოვლენაში საპრეზიდენტო არჩევნებში მიიღო მონაწილეობა. ყველას, ვინც თავის ქმედებითა და სიტყვებით ეგვიპტის ახალ მომავალს დაუჭირა მხარი. მოჰამედ მორსის ქვეყნის მართვის დაწყება პარლამენტისა და კონსტიტუციის გარეშე მოუწევს. 9 დღის წინ უზენაესმა საკონსტიტუციო სასამართლომ საარჩევნო კანონის კონსტიტუციასთან შეუსაბამობის გამო ეგვიპტის პარლამენტი არალეგიტიმურად ცნო. ეგვიპტეს ამდრომდე გენერალიტეტი მართავს. სირიის შეირაღებული ძალების მიერ თურქული ავიაგამანადგურებლის ჩამოგდების ინციდენტზე 26 ივნისს ნატოს საბჭოს საგანგებო სხდომა გაიმართება. ალიანსის წევრებთან კონსულტაციის გამართვა ოფიციალურმა ანკარამ ორგანიზაციის წესდების საფუძველზე მოითხოვა. თურქეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელის განცხადებით სირიის საჰაერო თავდაცვის ძალებმა თურქული გამანადგურებელი მაშინ ჩამოაგდეს, როდესაც ის საერთაშორისო საჰაერო სივრცეში დაფრინავდა. პარალელურად ხმელთაშუა ზღვაში სირიისა და თურქეთის სამხედრო საზღვაო ძალების ერთობლივი სამძებრო სამუშაოები მიმდინარეობს. ორი თურქი პილოტის ბედი ამდრომდე გაურკვეველია. თვითფრინავი შეუიარაღებელი იყო. სახიფათო მისიაზე გაგზავნილი მოიერიშეები კი ასე არ დაფრინავენ. შეიარაღების გარეშე ფრენები მხოლოდ წვრთნებისა და სასწავლო ცდების დროს სრულდება. თვითფრინავების იდენტურობა კი ასეთ შემთხვევებში დაფარული არ არის. ჩვენი ავიაგამანადგურებელი სასწავლო ფრენას ახორციელებდა და არანაირ საიდუმლო დავალებას არ ასრულებდა. აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა 66 პატიმარი შეიწყალა. ამნისტია 9 ოპოზიციონერ აქტივისტად შეეხო. ისინი 2011 წლის აპრილში ოპოზიციის არასანქციებული აქციის დროს დააგავეს. გათავისუფლებულ ოპოზიციონერ აქტივისტებს შორის პარტია მუსავატის ერთ-ერთი ლიდერი არიფ ჯაჰილიცაა. ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები, დამოუკიდებელი ოპოზიციური მასმედია, ინტელიგენციის წარმომადგენლები და ზოგიერთი პარლამენტარი ჩვენს განთავისუფლებას დაჟინებით ითხოვდნენ და დარწმუნებული ვარ, ჩვენი გამოშვების მიზეზი სწორედ ეს გახდა. ციხეში ყოფნის დროს პოლიტიკური აქტივობა არ შემიწყვიტავს და როგორც პარტია მუსავატის ერთ-ერთი ლიდერი, ხვალიდან დემოკრატიული რეფორმებისთვის ბრძოლას გავაგრძელებ. საბრძოლო ვერტმფრენებით დატვირთული რუსული ხომალდი ალაიდი მურმანსკის პორტში დაბრუნდა. ხომალდი შოტლანდიის სანაპიროებიდან უკან გააბრუნეს. ბრიტანულმა სადაზღვეო კომპანიამ რუსულ ხომალს დაზღვევის ხელშეკრულება მას შემდეგ გაუქმა, რაც მიიღო შეტყობინება, რომ ბორძე სირიისთვის განკუთვნილი 25 ტიპის საბრძოლო ვერტმფრენები იყო. მურმანსკის პორტში ხომალდზე კიურასაოს დროშას რუსული დროშით შესვლიან და კვლავ სირიაში გაგზავნიან. ესპანეთის 30-მდე ქალაქში ბანკის შენობებთან საპროტესტო აქციები გაიმართა. ესპანელები ფინანსურ ინსტიტუტებს ხალხის ძარცვაში ადანაშაულებენ და მთავრობის ეკონომიკურ პოლიტიკას აპროტესტებენ. აქციის მონაწილეები ევროკავშირსა და ესპანეთის ხელისუფლებას ბანკების გადარჩენის ინიციატივის გამო აკრიტიკებენ. ესპანეთის ხელისუფლებამ ბანკების რეკაპიტალიზაციისთვის ევროჯგუფს ფინანსური დახმარება სთხოვა. ევროკავშირი მზადაა ბანკების დასახმარებლად 100 მილიარდი ევრო გამოყოს. ამ ქვეყანაში მხოლოდ დიდრებს ეხმარებიან, სწორედ მათ, ვინც ბევრ ფულს იპარავენ. თუ ადამიანმა პური ან სოსისი მოიპარა იმისთვის, რომ ოჯახი გამოკვებოს, მას ციხეში სვამენ. ხოლო ბანკის წარმომადგენლები, რომლებიც მილიონებს იპარავენ, იახტებით, ვილებითა და ფუფუნების საგნებით ტკბებიან.